Shalom, მეგობრებო, მოგესალმებით. ყველა ვაგზელებ ჩვენ ქრისტიანული ებრაული ფესვების შესწავლას და როგორც დაანონსებული იყო ვიდეოში, დღეს ჩვენ ვისაუბროთ ესეთ ბრწყინვალე დღესასწაულზე ხანუკაზე. ჩვენ გავცემთ ისეთ შეკითხვებს, პასუხებს, როგორიც არის რა არის ხანუკა, იცავდა მას იესო ქრისტე თუ არ იცავდა და იცავდა თუ არა პირველი ეკლესია ამ ხანუკას. ყველაფერს ამას შევეცდები ძალიან მოკლედ გადმოგცეთ და მეცმოთ ეს ძალიან დაგადგება თქვენ. თვითონ ხანუკა მრავალმხრივ დღესასწაული და თავისი არც და აქტუალურია ყველა დროში ჩემოკარგებო. დავიწყოთ. პირველი სიტყვა ხანუკა. ხანუკა ნიშნავს ჩემოკარგებო განახლებას. მას მეორე სახელია ხაგურიმ, ანუ ნიშნავს სინათლის დღესასწაულს. ანუ ეს ორი სახელი დაწესდა დამკვიდრდა ებრაულ ყოფაცხოვრებაში ჩემოკარგებო. ანუ ხანუკა ნიშნავს განახლებას, ხაგურიმ ნიშნავს სინათლის დღესასწაულს. Da, საიდან მოდის, რატო იღებს ეს სათავეს ეს ყველაფერი ჩემოკარგებო? Პირველ რიგში ჩვენ უნდა გვესმოს, რომ ხანუკა ეს არის ჩვენი გულების გამოსვლის დღესასწაული. Rato. 1198 წელს, როდესაც ალექსანდრე მაკედონელმა დაიპყრო ისრაელი და მისი გარემო ტერიტორიები, შემდეგ ალექსანდრე მაკედონელის სიკვდილის შემდეგ მისი იმპერია გაიყო 4 ნაწილად და სელევკიდების იმპერიაში იყო ესეთი გენერალი, რომელსაც სელევკიდი ერქვა და მის დაქვემდებარებაში შევიდა სირია, ისრაელი და ახლო მისი მდებარე ტერიტორიები და სწორედ ამ სირიაში გამეფდა ესეთი უზნეო მეფე, რომელსაც ერქვა ანტიოქე მეოთხე, ანუ მეორენად ანტიოქე ეპიფანე. Da, man moindoma ჩემოკარგებო ელენიზმის გავრცელება ჩემოკარგებო. Man მისი არზრი იყო, რომ ყველა ელი, რომელიც მის იმპერიაში შედიოდა, ყოფილიყო ერთ ერად და ერთ კულტურის ქვეშ და ერთი მსოფლმხედველობის ზეგავლენის ქვეშ მოქცეოდა. Და რა თქმა უნდა, ამას იუდეველები შეეწინამდეგებოდნენ. ხანუკა ეს არის იუდაიზმის გამარჯობა ელენიზმზე. Anu სინათლის გამარჯობა ელენიზმზე. ელენიზმის მსოფლმხედველობა არის ერთი რელიგია, ერთი კულტურა, ერთი ენა და ერთი აზროვნება. რასაც ღმერთი ყოველთვის ეწინააღმდეგებოდა ჩემოკარგებო, რადგანაც ღმერთმა სამყარო შექმნა მრავალფეროვანი და მრავალკულტურული და ამის წინააღმდეგი გამოდიოდა იუდეველები ზუსტად. Გარდა ამისა, ანტიოქე ეპიფანემ ტაძარი, იერუსალიმის ტაძარი წაწყმიდა. მან იერუსალიმის ტაძარში დადგა ზევსის ქანდაკება და ამ ზევსის ქანდაკებას მოუტანა ღორის მსხვერპლი. ეს რა თქმა უნდა ტაძრის წარწმინდა იყო ჩემოკარგებო. Და კიდევ ამ გარდა ამისა მან ისრაელს აუგზალა თორის შესწავლა, თორის გაკვეთილები, ყოველგვარი ებრაული წესების დაცვა. ყველა ვინც ამას აკეთებდა ისინი სიკვდილით ისჯებოდნენ. ის ცდილობდა რომ იუდეველებიც შესულიყო ელენიზმის კულტურაში. Რა თქმა უნდა სამწუხაროდ იყო ხალხმა ვინც მიიღო ეს ელენიზმის კულტურა სიამოვნებით, მაგრამ იყო იუდეაში ის ხალხი ვინც ღმერთსადმი ერთგულება გამოიჩინა და წინააღმდეგა ამ ყველაფერს. Და ესეთი იყო მატეთიაჰუ ჰაშმონაი. ეს იყო ჰაშმონაების საგვარეულოს წარმომადგენელი, ლევიტელი პიროვნება. Და ამ კაცმა მოაწყო აჯანყება. Და ამ კაცს სიკვდილის შემდეგ იყო ესეთი პიროვნება, მისი შვილი იუდა. მას შემდეგ მაკაბელი შეარქვეს. მაკაბა ეს არამეული სიტყვა და ნიშნავს უროს და ზუსტად უროსავით ანადგურებდა იუდა მაკაბელის სირიულ არმიას. სასწაული არის ის, რომ ისრაელის პატარა არმიამ დაამარცხა ებრთელი არმია და გაანთავისუფლა იერუსალიმი. როდესაც იერუსალიმი განთავისუფლდა, მათმა დაიწყეს იერუსალიმის აღდგენა, განწმენდა. Და როდესაც ტაძარი გაწმინდეს და მივიდნენ სასანთლესთან, აღმოაჩინეს, რომ სანთლის მარაგი მათ ჰქონდათ მხოლოდ ერთი დღის.
Raga kondas, tazari unda gatsmendili iqo, magra santeli unda antebuli iqo suli, sar unda shamkrali iqo. Magram gamoichines ak chvenma brzenma khalkma rtsmena da iseti dghi santelits da chaaskhes sasantleshi antes da saotsreba mokhta mashi, rodesats erti dghi sasantle imteboda 8 dghe, 8 dghe chirdeboda akhali zeti zamzadeba. Zusat sanam akhali zeti damzadda menora ar chamkrala da es sasauli ghmetma mitsa Israels. Da am sasauli chven gveuneba ghmeti. Eset rames ro. Tavarie chven gamouchinot rtsmena da rtsmenas moaqs sasaulebi. Ras gveuneba saitot Hanukis dghe sasauli chemo karge. Megitkhat ro es dghe sasauli amshganus da anakhes uprolos qolis adamianis gulis dgomareobas ghmetis mimart. Rato daemarta Israels es qolaperi. Istoria iqsqeba mash rotsats Siriisgan dapqobelma is ma daiqo elenizmis sadmi midrekilebis gamomshghavneba anu Israelma daiqo asimilireba elenur samqaroshi da amis gamo mat gautsivdat gulebi gautsivdat miatoves gmetis sitqva da iqes akhali kulturis შესწავლა. Სწორედ ეს არის ზუსტად ლავდიკის ეკლესიის პრობლემა, რომელიც ბოლო დროის ეკლესიის პრობლემა. Შენ არც ცივი ხარ და არც ხელი, ანუ ნელთბილი გახდენ. Და ისლენების ესე დამოკიდებულებაში, ისინი იყვნენ ნელთბილი. ისინი წინა არ აღუდგენ კერპებს, არც მათ მსახურებებს, არც მათ თამაშებს, რომელიც მათმა შემოიტანენ იერუსალიმის ტაძრის გვერდით, მათ ააშენეს ოლიმპიური სათამაშო მოედანი, სადაც ხანდახან ღვთლებიც კი გამოდიოდნენ და შეხვდებოდნენ და სპორტულ ღონისძიებებში ხებულობდნენ მონაწილეობას და ეს ყველაფერი ღმერთისათვის სიძაძაგლი იყო ჩემოკარგებო. Და გვასწავლის ხანუკას ისტორია, რომ როგორი დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ ღმერთისადმი, ღმერთის სიტყვისადმი. დღეს დღევანდელ დღესაც ეს აქტუალურია ჩვენ ქრისტიანებმა, მორწმუნეებმა, რომელსაც სამს იეშუას მსხვერპლის ჩვენ არ უნდა ვიყოთ შერწმული ამ ქვეყნიერებაზე, არ უნდა ვიყოთ ამ ქვეყნიერების ფასეულებისადმი შერწმული ჩემო კარგებო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Თუ ჩვენ ასე შევერწმებით, ღმერთი თავის დროზე დაუშვებს, როგორც ისრაელზე დაუშვა სირიის დაპყრობა, რადგანაც ისრაელი გამოფხიზლებული იყო, ასევე ღმერთი დაუშვებს ჩვენ ცხოვრებაში ისეთ რაღაცებს, რომ ჩვენ გამოგვაფხიზლოს და დამიჯერეთ, ეს იქნება ძალიან მტკივნეული. Და საბოლოო ჯამში ლაუდიკის ეკლესიას ეს ელოდება, ეს განსაცდელი, რათა ეკლესია განიწმინდოს. ისტორია მეორდება ჩემო კარგებო, არაფერი ახალი ამ დედამიწაზე არ არის. ხანუკა ჩვენ გვასწავლის, რომ ჩვენ ვიყოთ მუდამანთებულები და ღმერთისადმი გქონდეს მისრაფება. ჩვენ დავწერთ ესეთი შეკითხვა: იცავდა თუ არა იესუა, ანუ იგივე იესო ქრისტე ხანუკას? რა თქმა უნდა იცავდა. იოანე სახარების მეათე თავის 22 მუხში წერია, რომ იესო ავიდა ტაძარში ხანუკის დღესასწაულზე. ქართულში ესეთი წერია: სათფურების დღესასწაულის. სათფურების დღესასწაულის ძველი ქართულია, მაგრამ ბერძნულ ორიგინალში წერია: განახლება, ანუ განახლების დღესასწაული. და განახლების დღესასწაული ეს არის ზუსტად ხანუკის დღესასწაული ჩემო კარგებო. და ამ ხანუკის დღესასწაულზე იესო ქრისტე უდიდესი გამოცხადება მიცა მთელ ისრაელს. მან თქვა: მე და მამა ერთი ვართ. ეს არის ის გამოცხადება, რომელიც ისრაელებმა არ იცოდნენ და იეშუამ მიცა. და მნიშვნელოვანი რა არის, რომ ხანუკის დღესასწაული იწყება კარბობის დღესასწაულის შემდეგ. თუ კარბობის დღესასწაული ეს არის, სადაც იესო ქრისტემ თქვა, რომ მე ვარ სიცოცხლის წყარო და მე ვარ ნათელი ამ ქვეყნისა, ხანუკის დღესასწაულზე იესომ თქვა, რომ ამ ყველაფრის წყარო გამჩენი ღმერთია და მე და მამა ერთი ვართ. ეს ძალიან დიდი განცხადებაა იესო ქრისტეს. ახლა მეორე კითხვა: იცავდა პირველი ეკლესია, ანუ მოციქულები, ხანუკის დღესასწაულს? რა თქმა უნდა იცავდნენ, რადგანაც ხანუკის დღესასწაული ეს არის ჩვენი გულების შემოწმება და ჩვენ მუდამ უნდა შევამოწმოთ ჩვენი გულები. და ხანუკის დღესასწაული ჩვენ გვახსენებს ჩვენ მდგომარეობას, როგორი ვართ ღმერთთან. ჩვენ გვიცივდება გული ღმერთის მიმართ, ამ ღმერთის სიტყვის მიმართ და ვერევით ამ ქვეყნიერებაზე თუ არა. და ეს არის ზუსტად ჩემო კარგებო, რომ მოციქულები მუდამ ჟამს იყვნენ, როგორც წერია მოციქულთა საქმეებში, უფლის სიტყვის შესწავლაში და ღმერთის სიტყვის დასრებაში. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პირველი ეკლესია იესო ქრისტე იცავდა ხანუკის დღესასწაულს. და ხანუკის დღესასწაულს ჩემო კარგებო, ეს არა მარტო რიტუალებია, არამედ პირველ რიგში ეს არის ჩვენი გულების გადამოწმება. და ამ დღეს ხდება ჩვენი გულების გადამოწმება. ებრაელებს ყოველთვის უყვარდა დღესასწაულებს აღნიშნო პირველ რიგში, იმიტომ რომ ისინი ახსენებდნენ რაღაცას. და ხანუკა გვახსენებს იმას,
თუ რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ და თუ ჩვენ ცუდ მდგომარეობაში ვართ ჩვენ უნდა გადავდგათ აუჯანყდეთ ისევ ჩვენ თავში ჩვენ თავში არსებულ სიბნელეს რათა სინათლე მოიცვას თუ ჩვენ აუჯანყდებით ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ რადგანაც ადამიანი რომელიც მოქმედებს ის მუდამ წარმატებულია ადამიანი არ შეიძლება იყოს ერთ ადგილზე გაჩერებული ამიტომაც შემოკარგებო ამ ხანუკის დღესასწაულზე მოგიწოდებთ ყველა გადავხედოთ გადავამოწმოთ ჩვენი გულები და შევამოწმოთ ვართ თუ არა ღმერთისათვის ანთებულები თუ როგორც ლაუდიკის ეკლესია ვართ ნელთბილები მაშასე ჩემ ებრაელებს ულოცავ ხანუკის ბრწყინვალე დღესასწაულს ხაქ ხანუკა სამეახ და ასევე ქრისტიანებსაც ვინც აღნიშნავთ ხანუკას გილოცავთ თქვენს შემოკარგებო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაული რომელიც ჩვენ გვახსენებს როგორები ვართ უფლის წინაშე და საგმივდივართ მაშასე გაგრძელება იქნება